საქართველოს პარლამენტმა სამშენებლო ამნისტიის შესახებ საკანონმდებლო პაკეტთან დაკავშირებით საკომიტეტო მოსმენები დაიწყო. დედაქალაქის მერ კახა კალაძის განცხადებით საკანონმდებლო პაკეტი 2020 წლის 18 აგვისტომდე დასრულებულ მშენებლობებზე დაფიქსირებული დარღვევების პატიებას და მათ საფუძველზე გამოწერილი ადმინისტრაციული ჯარიმების გაუქმებას ითვალისწინებს. ასევე თბილისის მერის თქმით საკანონმდებლო პაკეტი მუნიციპალური ინსპექციის მხრიდან მშენებლობის მოთხოვნის დაუმორჩილებლობაზე სისხლის სამართლის პასუხისგებლობას გულისხმობს. რა შეფასებები აქვს კერძო სექტორს? ელენე გოგბერაშვილი ჩაგვაყენებს საქმის კურსში. ელენე, საღამოშიდობის. საღამოშიდობის. ამბე კანონ პროექტის სამართლებრივ ნაწილთან დაკავშირებით კერძო სექტორს შენიშვნები არ აქვს, თუმცა დარჩენილ ორ მიმართულებასთან დაკავშირებით, რაც ამნისტიას და ექსპლუატაციაში მიღებამდე შენობა ნაგებობებში ელექტროენერგიისა და ბუნებრივი არის მიწოდების აკრძალვას ეხება, კერძო სექტორს გარკვეული პოზიციები გააჩნია. როგორც დღეს დედაქალაქის მერისგან გავიგეთ, კანონის ეს ნაწილი ძალაში 2022 წლის 1 იანვრიდან უნდა შევიდეს, თუმცა როგორც კანონ პროექტის ავტორებსა და კერძო სექტორს შორის შეხვედრაზე გახდა ცნობილი, კანონი არ უკრძალავს მშენებელს შენობის ექსპლუატაციის მიღებამდე ელექტროენერგია მიაწოდოს მობინადრეს იმისთვის, რომ მან მის საკუთრებაში არსებულ ფართში სარემონტო სამუშაოები დაიწყოს. თუმცა როგორც დეველოპერული კომპანია არსის გენერალური დირექტორი ამბობს, თუ მესაკუთრემ შენობის ექსპლუატაციაში მიღებამდე დაიწყოს სარემონტო სამუშაოები, ამ შემთხვევაში კანონის მიღებას აზრი ეკარგება და სწორედ ამიტომ სექტორი ითხოვს ამ ნაწილში მერიის პასუხისმგებლობა გაიზარდოს და მერიის შესაბამისმა სამსახურებმა ექსპლუატაციის ნებართვა დროულად დაახლოებით 1 თვის განმავლობაში გასცენ. თქვენგან ამ შემთხვევაში სექტორისგან იყო თხოვნა, რომ რაღაცნაირად მერიასაც გაზრდოდა პასუხისმგებლობა, რომ ექსპლუატაციაში მიღება დაჩქარებული წესით უახდინონ. როგორც ისეთ გარკვეულ ასე ვთქვათ ნებართვებზე არსებობს ეს პრაქტიკა, რომ დაჩქარებული წესით შეგვიძლია ნებართვა მიიღო და ამ შემთხვევაში აქაც იდეო მოთხოვნა ჰქონდა, რომ ჩვენ რომ მიმართავთ ექსპლუატაციაში, აღამც საკმაოდ გაიზარდა და პრიორიტეტული გახდა ექსპლუატაცია როგორც ჩვენთვის, ისე მერიისთვის, რომ სწრაფად ხდებოდეს შემოწმება, დადგინა რომ შეესაბამებლად თუ არა იმ არქიტექტურულ პროექტს, რომელიც შეთანხმებულია და სწრაფად მიიღოს ამ შემთხვევაში მერიამ და ამაზეც წამოვიდნენ, თუმცა ამისთვისაც მერია სჭირდება გარკვეულ დრო, როგორც ბოლოს შევთანხმდით, დაახლოებით 6 თვე ამისთვის სჭირდება. ანუ ეს ის ნიშნავს, რომ 1 იანვრიდან, როცა უკვე ძალაში არ შევა, როცა ამოქმედდება ის წესი, რომ თუ სახლი ექსპლუატაციაში არ არის ელექტროენერგიას და გაზის მოხმარება ვერ ჩაირთვება, ამ შემთხვევაში მერიაც უკვე მზად იქნება, რომ დაჩქარებული წესით მიიღოს, რადგან ესე მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს წესი. რაც შეეხება ამნისტიას, რომელიც 2020 წლის 18 აგვისტომდე აშენებულ შენობა ნაგებობებზე გავრცელდება, ამ ნაწილში საქართველოს ბიზნეს ასოციაცია პრობლემას 6 თვიან პერიოდში ხედავს. კანონში გაწერილია, რომ კანონპროექტში გაწერილია, რომ დეველოპერმა მერიაში ექსპლუატაციაში მისაღებად უნდა წარადგინოს დოკუმენტაცია და ადმინისტრაციულმა ორგანომ ეს საკითხი 6 თვის განმავლობაში უნდა განიხილოს. ხოლო თუ დოკუმენტაციაზე პასუხი არ მიიღო 6 თვეში, ეს ავტომატურად ნიშნავს უარს. ევან მეფხვაძე ამბობს, რომ ნორმა ძალიან ძიმეა, რადგან შეიძლება ვიღაცა უბრალოდ დოკუმენტაციის წაკითხვა ვერ მოასწროს, ამიტომ თვლის, რომ ამ ნაწილში დამატებითი დრო უნდა განისაზღვროს. აძლევ კრიტერიუმებს, თუ ამ კრიტერიუმებს არ მოყოფილი 6000-ზე მეტი განაცხადი შევა იმაში, რა ქვია, შესაბამის სამსახურში და მე ზედამხედველობა უნდა გავიდეს, შეაფასოს, შეამოწმოს რა არის, როგორ არის. ეს იქნება კოლოსალური საქმე და როცა ვაწესებთ 6-იან პერიოდს, რომლის გასვლის შედეგადაც არ ნიშნავს ავტომატურად პასუხს მიიღებს. თქვათ განცხადებელი და პირიქით თუ პერიოდს გაცდა, ეს ნიშნავს, რომ უარია. აი აქ შეიძლება მოხდეს რა, რომ არაკეთილს ინდისიერი და კეთილს ინდისიერი თქვათ ბიზნესი და ობიექტები შეიძლება დაზარალდნენ და ერთქვამში მოხდნენ და ამიტომ ჩვენ მინდა რომ ეს რამენაირად ავაცილოთ, აი ერთმანეთისგან კარგად მოხდეს გაყოფა იმ ობიექტების, რომლებიც წესიერად კეთილს ინდისიერად მიდიოდნენ და ახდენდნენ თავის საქმიანობას და მეორე რომელსაც დავაშვათ ესეთი არასწორი მიდგომა აქვს და შეიძლება სახლი საერთოდ ქანაობს და შეიძლება მისი მიღება ექსპლუატაცია შეიძლება პრობლემაც იყოს ზოგადად, იმიტომ რომ უსაფრთხოების სტანდარტები არ არის დაცული, ხო? აი ეს როგორ მოვაგვაროთ, ამაზე ვსაუბრობ დღეს. ჩვენი ვერსია გვაქვს, ჩვენ გონია რომ ალბათ უნდა ქონდეს ადმინისტრაციულ ორგანოს გაგრძელების, მოკლევის გაგრძელების ვადა, მაგრამ ავადის გასვლის შემდეგ რაღაცა ტიპის დოკუმენტი უნდა დაუწეროს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში იმ თანამშრომელს, რომელსაც ეს დოკუმენტი აწერია, ეს სერილი აწერია, მას უნდა ქონდეს რაღაცა განცდა, რომ მას ეგრეთ წოდებული დედლაინი აქვს. თუ ეს განცდა არ იქნება, იქ უკვე კითხვის ნიშნები იქნება, რომელი განაცხადი აიღო წაიკითხა და რომელი არ წაიკითხა, ან რატო არ წაიკითხა, ხო? იმიტომ რომ ბევრი იქნება.
კიდევ ერთი საკითხი, რამაც შეიძლება გარკვეული უხერხულობა შექმნას, არის ის, რომ მშენებელს შეუძლია რემონტისას ბინის მფლობელს მიაწოდოს ელექტროენერგია ახლა უკვე კომერციული ტარიფით, რაც იქნება გაცილებით ძვირი. ამასთან ჯერ კიდევ არ არის გაწერილი კანონპროექტში რა ხდება კერძო სახლების შემთხვევაში, თუმცა ბიზნესსა და კანონპროექტის ავტორებს შორის შეხვედრაზე შეთანხმდნენ, რომ კერძო სახლების მფლობელებს ექნებათ შესაძლებლობა დაირეგისტრირონ სახლი და ელექტროენერგია მომხმარებლის ტარიფით მიიღონ, თუმცა ამ ნაწილში ჯერ საბოლოო პოზიციები შეთანხმებული არ არის. ლევან მეფხვაძე ამბობს, რომ დედაქალაქში დაახლოებით 3000 პრობლემური მშენებლობაა, რასაც ემატება ამდენივე კერძო მშენებლობა. შესაბამისად, მერია ამნისტიის ნაწილში პირველ ეტაპზე 6000-მდე განაცხადელობა. მადლობა ელენე გოგბერაშვილს ინფორმაციისთვის.